პირდაპირ ეთერში სპეციალური გამოშვებით ბრუნდებით სტუდიაში თქვენთვის თამთა სანიკიძე მუშაობს. ერთი საათი ამბროლაურში დაგეგმილი აქციის დაწყებამდე 18 საათზე რაიონში ბიძინა ივანიშვილს ელოდებიან. ამბროლაურის მიმართულებით მხარდამჭერთა კოლონები უკვე მიემართებიან. ერთი საათის წინ ონიდან ათეულობით სამარშრუტო ტაქსი დაიძრა. ცოტა ხნის წინ კოლონა უკვე შევიდა ამბროლაურში. იმ ადამიანებს, რომლებსაც აქციაზე დასწრება და კოალიციის ლიდერის გამოსვლის მოსმენას ურთ დემონსტრაციის ორგანიზატორები და ქართული ოცნების ადგილობრივი შტაბის წევრები მიაცილებენ. Thank you.